Salome Zurabishvili opozitsiis khal tsarmomadgilebtan politikur konsultatsieebs martav shekhvedrebi prezidentis sasakhleshi ukve 3 saatia mimdinareobs androis ganmaulobashi prezidenti randomime politikos shekhvda romlemats mediastan ganmartes rom Zurabishvilis monatsileoba politikur protsesebshi akhlo gansakutrebulad mishnolovania კონკრეტულად რა საკითხებზე მსჯელობენ პრეზიდენტი და ოპოზიციის წარმომადგენლები და რა განცხადებები კეთდება ათონელის რეზიდენციასთან პირდაპირ ეთერში საუბარს ნათია ქენქაძე განაგრძობს მოგესალმებით ნათია და გისმენთ ეხმარიან პირველ რიგში გეტყვით რომ ამ წუთებში საქართველოს პრეზიდენტთან შეხვედრაზე იმყოფება საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელმძღვანელი ეკაგი გაური თუმცა მედიისთვის ჯერჯერობით უცნობია სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც მოვლენ თუ არა დღეს პრეზიდენტთან და გადაიზრდება თუ არა პოლიტიკურ პარტიებთან დაწყებული შეხვედრა უკვე NGO სექტორთან კონსულტაციებში ეკაგი გაურის მოსვლამდე კი აქ იმყოფებოდნენ მსხვილი პოლიტიკური გაერთიანების წარმომადგენლები ქალი პოლიტიკური ლიდერები და ბუნებრივია ჩვენ გვქონდა თან კითხვები თუ რა შეეხებოდა ეს შეხვედრა პოლიტიკოსების განცხადებით რა თქმა უნდა არჩევნებამდე სამი კვირით ადრე ერთ-ერთი მთავარი საკითხი რაზეც მათ პრეზიდენტთან ისაუბრეს შეეხებოდა სწორედ მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებს იმ პროცესებს რომელიც შესაძლოა კენჭისყრის დღემდე და უკვე შემდგომ განვითარდეს ქვეყანაში და ამ პროცესებში კონკრეტული პირების და მათ შორის პრეზიდენტის როლზე როგორც პოლიტიკოსები ამბობენ პრეზიდენტის როლი ამ ეტაპზე არის ძალიან მნიშვნელოვანი ასევე სალომე ზურაბიშვილმა მათ მიაწოდა ინფორმაცია იმ შეხვედრა ზე რომელიც მა ევროპის რამდენიმე ქვეყანაში ვიზიტის ფარგლებში გამართა და ის გზავნილები გაუზიარა რომელიც ჩვენი ევროპელი პარტნიორების მხრიდან გაჟღერდა როგორც შეხვედრის მონაწილე პოლიტიკოსები ამბობენ გაჟღერდა ძლიერი მხარდამჭერი გზავნილები მათ შორის მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით და გამოითქვა იმედი რომ არჩევნები ჩაივლის გამჭვირვალ და სამართლიან გარემოში ჩვენ გვქონდა კითხვა პოლიტიკოსებთან ხომ არ ყოფილა დღეს საუბარი ქარტიით გათვალისწინებულ კონკრეტულ პირობებზე მათ შორის ეგრეთ წოდებული ტექნიკური მთავრობის დაკომპლექტებაზე გამდინარე იქიდან რომ სალომე ზურაბიშვილმა გარკვეულწილად დაანონსა რომ მას ეყოლება კონკრეტული კანდიდატები და ამასთან დაკავშირებით გამართება კონსულტაციები პოლიტიკურ პარტიებთან თუმცა დღევანდელი შეხვედრის მონაწილეები ამბობენ რომ ამ თემაზე საუბარი დღეს არ ყოფილა და მათი ნაწილი მიზანშეუწონლად მიიჩნევს ამ საკითხის განხილვას და კონკრეტული კანდიდატურების გაჟღერებას არჩევნებამდე. რამდენიმე კვირა არის დარჩენილი არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგაც, როდესაც გარდამავალი პერიოდისთვის უნდა მოემზადოთ და როგორ იქნება უფრო სწორად ეს დრო გამოვიყენოთ, რომ რაღაცა საიდნოჩი არ მოხდეთ. ვინ მონაწილეობს ამაში, რა როლი იქნება ამაში პრეზიდენტს, რა როლს დავიკავებთ პოლიტიკური პარტიები, ამას ჭირდება მომზადება და ამიტომ ეს მოსამზადებელი შეხვედრა გამართა. კონკრეტული საუბარი არისო და არც მგონია რომ სწორი იყოს, იმიტომ რომ ყურადღება საარჩევნო კამპანიიდან არ უნდა გადავიდეს კონკრეტულ პირებზე. და მაგრამ საუბარი იყო პოლიტიკურ პროცესზე. კარგად და სწორად წარმართოთ ყველა შემდეგი 5 კვირა იმისთვის, რომ ქვეყანაში მოხდეს სერიოზული და ისტორიული ცვლილება. ამას ჭირდება პარტიების თანამონაწილეობა, ამას ჭირდება პრეზიდენტის თანამონაწილეობა, ამაზე იყო საუბარი. მის ძალიან წარმატებულ ვიზიტზე ვისაუბრეთ, რომელიც ევროპაში ქონდა პრეზიდენტს განსხვავებით ოცნებისგან. პარტიას ხელი მოვაწერეთ, მთლიანად რეფორმების ნაწილს ვიზიარებთ. თქვით რომ ტექნიკურ თავრობასთან ადამიანთა არჩევნებთან დაკავშირებით გარკვეული სამართლებრივი პოლიტიკური კითხვები ქონდა და ამაზეც ვისაუბრეთ. არ ყოფილა კონკრეტულ კანდიდატებზე საუბარი, არც პრემიერობის და არც პოტენციური, ვთქვათ, ტექნიკური თავრობის შემადგენლობის. უბრალოდ პრეზიდენტი აპირებს, რომ რაღაცა პროცესი, რომელიც დაიწყო, გააგრძელოს გარკვეულ ფორმატში და ამას ალბათ უკვე თვითონ გაუზიარებს საზოგადოებას და ჩვენ ბუნებრივია, როგორც ამ ქარტიის ხელმომწერები, ამ პროცესში მონაწილეობას მივიღებთ. ამ ყველაფერში პრეზიდენტის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ის ჩამოვიდა ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტიდან, ჩვენ ნახეთ საჯარო განცხადებებში თუ რა მასშტაბის მხარდაჭერა აქვს საქართველოს, როგორც სახელმწიფოს და მეორეს მხრივ, როგორ მკაფიოა, მკაფიო არიან ჩვენი პარტნიორები ქართული უცნობის არადემოკრატიული ქმედებების მიმართ. ამიტომ ჩვენ ამ პერიოდში მოგვიწევს პრეზიდენტთან ბევრი საკითხის კოორდინირება, არჩევნებისთვის მზადება და აქ ის თამაშობს ძალიან მნიშვნელოვან როლს და შესაბამისად გვექნება მთელი რიგი შეხვედრები და კოორდინაცია ყველა პარტიას, პროდასალურ ფრონტს, პრეზიდენტთან. ქარტიაში გაწერილი ყველა პრინციპი ხელისუფლების შედგენის ერთგულია კოალიცია ცვლილებისთვის, რასაც მოვაწერეთ ხელი, ზუსტად ისე განიცადოთ. რომ
Ամտոս շեխոդրեշի մոնացիլի ապենից պարտի էպիրոմ լեպցարի են խելմոմցարի Սալոմ է զուրաբեշույլս միր ինձիր է պուլի կարտի ես, հատ չէ խաբա իմ պարտի էպցրոմ լեպցամ կարտի աս Ամբիցիևի դա ես ինդարձմնեբուլի արիանով իսերթով արասաց օպոզիցիս դիդինածիլի ախլածին ասարաչենոց արմոյաչենց ձալի ենտրոյպիթիը. Հոգորս իկնը պրեզտեց կաղս ենդա սապուտարի կարտիը դա դայից խակտիովարով մինու իկրած էրիա հիալովաս դայենց կասոս։ Մե մարդա ուտխատ խոլած է նակլեպատ մախելու դա պրեմիերովիս նացիլ իմտորը շինասովրույն ասուս պրոբլեմա իխով մագրամ։ Մեկ ունես խոլած է սախալիս նացիլ իքնեպա իմտորը դարձմն է բուլիվար արձետի պարտիար, ումնոս Սանտա բարբարաս, ում էր սավարոտոտ դայից կեպար, ոտսա պրեմիերովիս կայնդածը դայից կեպեն վաճրովաս։ Ամիտոն դավելոտոտ, ծենտրեսով ինի խոլեպա պրետես կայնդատը դարջերը։ Մանուկ է դիդիխանի այլչիար, այլ չիա կոնստիտուցիի դան, որ սիտուցիի շարջոդան կասուլա, դա ձալիան դիդ ձտելով աս խետավտ, այմ գարևիզիտ է բիդան գամում դինարը դա ասեշ եմ դեկրով, մաս ունդա ուկե իրդապիր դա օպիցիալուրը չամոգալի դեշ, ոգոս կոլեկտիվորի նացմոծրավովիս ես ուտկատ լիդերի, ռոմելիս դեպակտո ուկե արիս դիդիխանիա բոլու էրդից լիս գարմալով աշի գամձապրելուլատ, ամաս եմ սախուրեպա ես բոլա պերի, արիս եմ խարե, արիս չարտուլից ինաս արջոնով, պերիոչի, ես ուտկատ միս ինստիտուտիս գամող էն է բիտ, միսի կոնտակտ է բիս, պիրադի կոնտակտ է բիս գամող էն է բիտ, ուխեշի, կոնստիտ
გახარია საქართველოსთვის კოალიციას სრულებისთვის და ძლიერი საქართველოს წარმომადგენლები ხალი ლიდერები როგორც გითხარით რაც შეეხება კიდევ ერთ მსხვილ ოპოზიციური გაერთიანება ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს სავარაუდოდ მისი ლიდერი თინა ბოკუჩავა პრეზიდენტთან შეხვედრაზე უახლოეს წუთებში მოვა. Მადლობა ნათია, ნათია კენკაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.